ამერიკის შეერთებული შტატებიდან ვაშინგტონიდან გვხვდება ბატონი მამუკა წერეთელი, რომელიც გახლავთ ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის პროფესორი, ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტი. მას ის სატელეფონო ჩართვით შემოგვერთდება და მოგვილოცავს დღევანდელ დღეს მთელ სერს. მამუკა, დილა მშვიდობისა. Алло. Дилам შვიდობის. ქრისტე აღსდგა ბატონო მამუკა. ქრისტე აღსდგა. ეშმარიტა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამუკა, რომ დღეს ჩვენთან ხართ და დიდი სურვილი გაქვთ, რომ მოგვილოცოთ თელსერს აი ეს დღე და მინდა გკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანი დღეა და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ინიციატივა, რომელიც რამდენიმე წლის წინ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ინიციატივით დაფუძნდა, ეს არის ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე. რა თქმა უნდა, მოგესალმებით და მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც დღევანდელ დღეს ტრადიციული ქართული ფასეულობების ამ ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედის ოჯახის სიწმინდეს ზეიმობს. მნიშვნელოვანი დღესასწაულია და მნიშვნელოვანი ინიციატივა, რა თქმა უნდა. ოჯახურ გარემოს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, საქართველოს და შორს ცხოვრები ადამიანებისთვის. ჩვენი ოჯახები აქ პატარა, ჩვენთვის პატარა საქართველოა, პირდაპირი და არაპირდაპირი მნიშვნელობით, და მინდა ყველას მიულოცო ეს დღევანდელი დღე, ღმერთმა ყველა დაგლოცოს და გაგაზრდეროთ თქვენს ოჯახებთან ერთად. დე ბატონ მამუკა, აი თქვენ ცხოვრობთ ამერიკაში და ბუნებრივია სხვა ტრადიციებია, სხვა კულტურა, თუმცა თემა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ და დღე, რომელსაც აღნიშნავს დღეს საქართველოს ეკლესია და მთელიერი, ეს არის ალბათ ყველასთვის ცალსახად ძვირფასი, ღირებული და მნიშვნელოვანი. თუმცა ალბათ თქვენი დაკვირვებით რაღაცა გარკვეულ განსხვავებებს ხედავთ, ან კი ხედავთ, საინტერესოა თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. აი მანდ როგორ რა სიმაღლეზეა აყვანილი ოჯახის დაცვა, სიწმინდე, რამდენად დიდ მნიშვნელობას აქცევენ ამ ყველაფერს? აი თქვენი შეფასება, თუ შეგიძლიათ რომ გაანდოთ ტელემაყურებელს. როგორც მოგესწრებათ, ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან დიდი ქვეყანა და ძალიან დივერსიფიცირებულია ყველა საკითხზე აზრების და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი რამე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პრინციპში უკვე 22 წელიანი აქ ცხოვრობ და პირველი რაც აქ თვალში მოხდა, რომ აქ ჩამოვედი, იყო სწორედ ეს უზარმაზარი პატივისცემა ადამიანებისა თავიანთი ოჯახების მიმართ. და ეს არის ამ საზოგადოების, ამერიკული საზოგადოების ერთ-ერთი ასევე დამნიშვნელოვანი ქვაკუთხედი. ბუნებრივია, არსებობს სხვადასხვა აზრები სხვადასხვა საკითხებზე, მაგრამ ამ საზოგადოებისთვის დღესაც რჩება ოჯახი როგორც ერთ-ერთი მთავარი ფასეულობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე მგონი ოჯახი არის ფენომენი, რომელსაც ეროვნების მიუხედავად, სარწმუნოების მიუხედავად, ეს არის უპირველესი რამ და ყველაზე დიდი სიწმინდე თითოეული ადამიანისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამუკა, რომ დღეს ჩვენთან მოახერხეთ, რომ სატელეფონო ჩართვით ჩაგვთოდით და მოგელოცათ სრულიად საქართველოსთვის. მე წარმატებებს გისურვებთ თქვენ და ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით. ნახვამდის გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს და გისურვებთ თქვენს ოჯახის მშვიდობასა და სიმტკიცეს. ნახვამდის. ნახვამდის შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ამერიკის შეერთებული შტატებიდან ვაშინგტონიდან იყო სატელეფონო ჩართვა ბატონი მამუკა წერეთელი გვერთვებოდა, რომელიც გახლავთ ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის პროფესორი, ამერიკა საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტი და რომელიც როგორც თვითონ აღნიშნა 22 წელი უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს.